ყველა სტრაფი? კვირკველა. ყველა სტრაფი არის, მე მგონი კვირკველია, იმიტომ რომ ბეილმა რო გაუგდო, მე ბოლო თამაშზე ისე დაეწია, არ ვიცი, ბეილი ეგეთი ადვილი დასწევი არ არის. ოქრი ბურთით, მაგრამ უბურსოს ალბათ კვირკველია. ყველა სტრაფი კვირკველია, ყველა მიცით ეს რომ კვირკველია ყველა. ჩემს მერე? ჩემი აზრით ოქრი ალბათ ყველაზე უფრო. ჯანტურია, ოქრიაშვილი და ვაკო. რა ვიცი, ჯანტურია, ოქრიაშვილი, ყაზაიშვილი სამივე ტექნიკურები არიან. ჩემს მერე ალბათ ოქრი. კაშია, კანკავა და ბუბა დაუშრო. მარტო ნაკრებში კი არის საერთოდ ალბათ ერთ-ერთი პირველი მაგალითია ჯაბა კანკავა. ყველაზე შრომის მოყარე მე. კაშო. არა, ბევრი ბიჭები არიან შრომის მოყარეები, არა? ვერ გამოყოფა. ჭედლიძე მაგზის. ხო ჩვენთან იუმორი ძალიან მაღალ დონეზე დგას ჩვენ. ყველაზე ცანცარა ჯანტურია არის, აი რიმკანგიზის გახე. ჯანტურია რა თქმა მაგაში კონკრეტის არ ყავს. არ ჩერდება. შეუძლია 24 საათი დაძრო ძინავს მაშინაც რაღაცას იძახის. მე გამოვარჩიო. კაშია გაუსორდება. ჯანტურას გამოყოფ თავი რაღაც თავი სტილი როა. ოქრი. თუ რა ნუყარს თავის. კაშია. თვითონ ისე იძახდა ჯანტურია რამოდენიმე დღის წინ, მაგრამ შენ დიხას ატარებო, რამოდენიც გავიგვიძებ სუსარკის წინ გას და რა ვიცი. აი, შანსი არ არის ვაკო, ეხ ვაკოსთან ერთად რამოდენი თამაში მოს, ნათამაშები. როგორც კაპიტანი მე დაულიდი ხოლმე ყველა ბიჭებს, რომ ხელი ჩაურტყა და ვაკო სად არის, ვაკო იასნა სარკესთან აი ესე დგას ისწორებს. ერთი კაცი? ჯანტურია. აუ, ჯანტურასთან ერთად. აი, ყველა მდგომარეობიდან გამოყვანა შეგულია შენი. ბუბა დაუშვილი. არ ვიცი რა, თავშევი კაფე ხამ ამის. აი, ამ ოკასთან ერთად დიდი სიამოვნე მდგავს. დაჟე არც გამოიხედებოდი, დავრჩებოდი, წვობი დავრჩებოდი. ჯანტურა ეგ ტიპი არის, 100% ჯანტურასთან ერთად დავიპარგებოდი.